Ukrainaში ომი საქართველოს უსაფრთხოების საკითხთანაც არის დაკავშირებული. Საქართველო მეგობარ და პარტნიორ უკრაინას სრულ მხარდაჭერას უცხადებს. Ამის შესახებ დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა. Მართველი გუნდი ამბობს, რომ საქართველოს პოლიტიკური რეაქცია მოვლენების შესაბამისი იქნება. Ჩვენ საქართველოს ყველაზე კარგად ესმის ალბათ თუ რა მდგომარეობაში იმყოფება ახლა უკრაინა. Სწორედ ამიტომ უსვამს ჩვენ ხაზს, რომ თავი მიზანი და რეზოლუციის შინაარსი სწორედ ეს იყო, არის ომის არ დაშვება. ყველანაირად უნდა შევეცადოთ, რომ თავიდან ავირიდოთ ახალი ომი უკრაინაში, ვინაიდან ეს მათ შორის საქართველოს უსაფრთხოების საკითხებთანაც არის დაკავშირებული. აქედან გამომდინარე, ჩვენ უკრაინელ ხალხს უცხადებთ ძალიან მკაფიო სოლიდარობას და მხარდაჭერას. სოლიდარობა უკრაინელი ხალხის მიმართ არის ძალიან მკაფიო და ჩვენი სურვილი ისევ და ისევ არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში უკრაინაში ომის არ დაშვება, თუმცა ტენდენცია არის ძალიან ცუდი, ძალიან სამწუხარო და შეიძლება მივიღოთ შეუქცევადი ნეგატიური პროცესები. ჩვენ დავაგვირდებით, რა თქმა უნდა, მოვლენების განვითარებას და ამის მიხედვით გვექნება ჩვენი პოლიტიკური რეაქცია სხვადასხვა განვითარების შემთხვევაში.